სულ 2 საათზე ნაკლები რჩება იქამდე, ვიდრე მთელი საქართველოს მასშტაბით ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი ამოქმედება და ბუნებრივია ეს შეზღუდვა ბოლნისისა და მარნეულის მუნიციპალიტეტებსაც შეეხება. შეიძლება ითქვას, რომ აქ ამ გამშვებ პუნქტთან მარნეულის შესასრულთან უფრო და უფრო იკლებს იმ ავტომანქანების რაოდენობა, რომლებთაც სურთ რომ შევიდნენ როგორც ბოლნისის, ასევე მარნეულის ტერიტორიაზე და ასევე იკლებს იმ ავტომანქანების რაოდენობას, რომლებიც ტოვებენ ეტაპობრივად მარნეულისა და ბოლნისის ტერიტორიებს. თქვენ ახლაც კაფეშიც ხედავთ, რომ ეს პროცესი ახლაც მიმდინარეობს. აქ ადგილზე შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ რჩებიან პოლიციის წარმომადგენლები, პატრულის თანამშრომლები, ასევე შეერაღებული ძალების წარმომადგენლები. აქ მთელი დღის განმავლობაში იყო გადაადგილება მარნეულისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტების ტერიტორიაზე, შედიოდნენ ასევე სადისტრიბუციო მანქანები, რომლებსაც საჭირო პროდუქტი შეჰქონდათ ადგილზე და ჩვენ მთელი დღის განმავლობაში როგორც მათი მხრიდან, ასევე მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელების მხრიდან ვისმენთ იმას, რომ დღეს ამ დროის მონაცემებით არც ერთი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არ აღინიშნება სასურსათო მარაგის ნაკლებობა და დეფიციტი. რაც შეეხება უშუალოდ არსებულ ვითარებას მარნეულსა და ბოლნისში, უნდა ითქვას, რომ დღეს თერმოსკრინინგის პროცესი ბუნებრივია გრძელდებოდა, უკვე მეექვსე დღეა, რაც ეს პროცესი ორივე მუნიციპალიტეტის ფარგლებში მიმდინარეობს. აქ ჩართულია რამდენიმე მობილური ჯგუფი მედიკოსების, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში, შეიძლება ითქვას, რომ ათასობით ადამიანს ამოწმებენ. დღეის მდგომარეობით მხოლოდ დღეს 5000 ადამიანი მხოლოდ მარნეულში და ასევე 4388 ადამიანი შემოწმთა ბოლნისის მუნიციპალიტეტში. მარნეულის შემთხვევაში მხოლოდ 2 ადამიანს დაუდგინდა, როგორც ჩვენ მარნეულის მერმა გვითხრა, ტემპერატურა, თუმცა ეს იყო დაბალი ტემპერატურა და სხვა რაიმე სიმპტომი მათ არ აღენიშნებოდა. შესაბამისად მათ მიეცათ თვითიზოლაციის რეკომენდაცია და ახლა მედიკოსების დაკვირვების ქვეშ ისინი გარკვეულ პერიოდს, ორკვირიან პერიოდს გაივლიან სახლში, მკურნალობის პერიოდს და თუ მათ გამოუვლინდებათ ბუნებრივია დამატებით სხვა სიმპტომები, ისინი გადაყვანილი იქნებიან საველე ჰოსპიტალში. საველე ჰოსპიტალი არის მოწყობილი აქვე, უკვე რამდენიმე დღეა ეს ჰოსპიტალი აქ ასე ფუნქციონირებს მარნეულის შესასრულთან ერთ-ერთ გამშვებ პუნქტთან. ამ ეტაპისთვის საველე ჰოსპიტალში მოთავსებულია მხოლოდ ერთი პაციენტი ზაურ დარგალის ინფორმაციით, თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ ჩვენ ახლა ველოდებით 2 პაციენტზე ანალიზის პასუხებს. მათი ანალიზები დღეს გადაიგზავნა თბილისში ლუგარის ლაბორატორიაში და ამ ეს პასუხები უკვე იქნება ხვალ დღის პირველ ნახევარში, დაახლოებით პირველ საათზე ცნობილი. დღევანდელი ანალიზების პასუხს რაც შეეხება, თქვენ უკვე თქვით, ახსენეთ, რომ მხოლოდ 2 ადამიანს დაუდასტურდა დღეს ბოლნისისა და მარნეულის მუნიციპალიტეტში კორონავირუსი. საერთო ჯამში 15 ადამიანი გაიტესტა COVID-19-ზე და მხოლოდ, როგორც უკვე გითხარით, 2 დადებითი პასუხი მოვიდა. აი ასეთი ვითარება ახლა აქ მარნეულის შესასვლელთან. უნდა ითქვას ასევე ისიც, რომ მარნეულის მერის ინფორმაციით ხალხი ახლა უფრო მეტად არის კანონმორჩილი და უფრო ნაკლებია კანონდარღვევის ფაქტები, როგორც ზაურ დარგალი ჩვენთან საუბრისას განმარტავს. ეს ორი ფაქტორით არის განპირობებული. პირველი ეს არის ის, რომ გამყაცრებულია ქვეყანაში რეგულაციები და ეს მოქალაქეებს აიძულებს, რომ ისინი დაემორჩილონ კანონს, და მეორე ის, რომ უკვე რამდენიმე დღეა ინფორმაცია განუწყვეტელი 24 საათიან რეჟიმში, შეიძლება ითქვას, მიეწოდებათ როგორც მარნეულის, ასევე ბოლნისის მცხოვრებლებს და ეს ინფორმაცია მათ მიეწოდებათ მათ მშობლიურ ენაზე, რაც აადვილებს იმას, რომ უფრო მეტად ინფორმირებულები იყვნენ ორივე მუნიციპალიტეტის მცხოვრებლები. დღეს კიდევ ერთი საკითხი დაისვა, უკვე ძალიან მოკლე ხანში უნდა დასრულდეს თერმოსკრინინგის პროცედურა ორივე მუნიციპალიტეტის ფარგლებში, რადგან სულ რამდენიმე 1000 ადამიანი დარჩა გამოსაკვლევი. ბუნებრივია ისმის კითხვა, გამართება თუ არა ეს პროცედურა ხელმეორედ, ანუ გადამოწმდებიან თუ არა უკვე შემოწმებული პაციენტები, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ კორონავირუსის ინკუბაციის პერიოდი არის დაახლოებით 2 კვირა და შესაძლებელია, რომ იმ ადამიანს, რომლებსაც აქამდე არ გამოუვლინდათ ეს სიმპტომები, ეს სიმპტომები გამოუვლინდეთ მომდევნო დღეებში, როგორც ზაურ დარგალი ჩვენთან საუბრისას აცხადებდა.
ისინი რეკომენდაციების შესაბამისად იმოქმედებენ და ისინი ყოველდღიურად თანამშრომლობენ დაავადებათა კონტროლის ცენტრთან და შესაბამისად მოქმედებენ. როგორც უკვე გითხარით, უკვე 2 საათზე ნაკლები დრო რჩება იმისათვის, რომ უფრო გამკაცრებული წესები ამოქმედდეს მთელი ქვეყნის მასშტაბით, თუმცა კომენდანტის საათი არ არის ის ერთადერთი შეზღუდვა, რომელიც მარნეულისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტის მცხოვრებლებს დღეს გაუმკაცრდა, შეიძლება ითქვას, თუ დღეს დილის 8 საათიდან ამოქმედდნენ მთელი საქართველოს მასშტაბით საყოველთაო კარანტინი, მარნეულისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტის მცხოვრებლები უკვე 9 დღეა ასეთ რეჟიმში ცხოვრობენ და მათთვის უცხო არ ყოფილა, შეიძლება ითქვას, ეს გამკაცრებული წესები, თუმცა კიდევ ერთი რამდენიმე დეტალი დაემატა ამ გამკაცრებულ წესებს. თუ აქამდე მაგალითად 10 ადამიანი შეკრება იკრძალებოდა ამ ორივე მუნიციპალიტეტის ფარგლებში, ახლა უკვე 3 ადამიანის თავყრილობა, 3 ადამიანზე მეტის თავყრილობა არის აქტიური და ასევე ავტომობილებში მგზავრების გადანაწილების წესი, რა თქმა უნდა, მოქმედებს ამ ორივე მუნიციპალიტეტში. უნდა ითქვას ისიც, რომ კაცრი საკარანტინო რეჟიმი მოქმედებს ამ ორივე მუნიციპალიტეტში, განსხვავებით სხვა რეგიონებისა, თუმცა დღეს თელავი და ახალციხეც დაემატა მსგავს შეზღუდვებს. უნდა ითქვას, რომ აქ მაცხოვრებლებს არ შეუძლიათ რომ დატოვოთ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეს მუნიციპალიტეტები. აი ასეთი ვითარება შეიძლება ითქვას, აქ სიმშვიდეა და მოქალაქეები კანონმორჩილად ელოდებიან უკვე კომენდანტის საათის ამოქმედებას. აქ იკლებს ასევე ავტომობილებით ავტომობილების მოძრაობაც, როგორც შემსვლელი, ასევე გამომსვლელი ავტომობილები.